გადაცემის სპონსორია Nova. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. არც უმსხვილესი ბიზნეს ასოციაციის, არც ბიზნეს ომბუდსმენის და არც სავარაუდო ჩვენი წინასტომრის პოზიციებს არ იზიარებენ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში. გაზიარებულია თუ არა ორგანიზაციის მხრიდან, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს მოთხოვნა, რომ კანონპროექტი საჭიროებს რეალს. ამ კითხვით დავიწყებთ საუბარს ლელა გუშიანთან, რომელიც ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტია. დღემშვიდობის ნელა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით ამ კითხვით დავიწყოთ მართლაც. საჭიროებს თუ არა ეს კანონპროექტი რეალს თქვენი შეფასება როგორია? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ აქვს საშუალება ჩვენი ორგანიზაციის პოზიციაც გავაჟღერო ამ კანონმდებლობასთან და დაგეგმილ სულეებთან დაკავშირებით. პირველ რიგში ზოგად შეფასებას ვიტყვი, ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესში და მონაწილეობას ვიღებთ იმ სამუშაო ჯგუფში, რომელიც არის შექმნილი. და თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჯერჯერობით ესე ვთქვათ, დრაფტი ვერსია არის მხოლოდ ამ ცვლილებების და ჯერჯერობით შეიძლება რამდენჯერმე. კი ბატონო, ჯერჯერობით საკანონმდებლო ინიციატივის ან რაიმე ტიპის დოკუმენტად არც არის დარეგისტრირებული პარლამენტში, ამიტომაც ვფიქრობდით, რომ რაღაცნაირად ნაადრევი იყო ჯერჯერობით რეალურ ცვლილებებს და საუბარი და დაგეგმილ ცვლილებებს შეფასება, თუმცა ჩვენი განცხადებაც მათ შორის დაკავშირებული იყო იმასთან, რომ გარკვეული ტიპის არასწორი ან არასწორად ინტერპრეტირებული ინფორმაცია ვრცელდებოდა მედია საშუალებებით. ამაზე ასე გადავა თქვენი განცხადებაც მათ შორის. კი ბატონო, თქვენი კითხვაც ხელმისაწვდომია და მე თუმცა მოდი ნაწილ-ნაწილ მივყოთ, რომ ძალიან არაირიოს ჩვენი მაყურებელი. კი ბატონო, რეალსთან დაკავშირებით ნებისმიერი კანონსაკანონმდებლო ცვლილება რაც შეიძლება ასეთი მასშტაბური იყოს, რა თქმა უნდა, არის საჭიროებს შეფასებას და აუცილებლად გაკეთდეს ჩვენი აზრითაც და ჩვენც ვეთანხმებით რა თქმა უნდა ამ პოზიციას. თუმცა ეს არის ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის ის, რომ რამდენად არის მნიშვნელოვანი ან რამდენად არის საჭირო, ხო, ეს ცვლილებები ერთის მხრივ, ეს არის ასოცირების დღის წესრიგით ნაკისრე ვალდებულებები, რომელიც უნდა შესრულდეს და რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს საკუთარ ვალდებულებად აღიარებული და მეორეს მხრივ ესეც რომ არა არსებული რეალობა და არსებული რეალობის შეფასება, რამდენად არის საჭირო. ასოცირების ნაწილზე შევჩერდეთ და ეტაპობრივად განვიხილოთ. მოვისმინოთ ჩვენ განსხვავებული პოზიციებით, მათ შორის ის, რომ ასოცირების ხელშეკრულება ყველა იმ ფორმით, რა ფორმითაც, ყოველ შემთხვევაში ეს დრაფტი დღეს არის წარმოდგენილი, რაც ჩვენთვის ხელმისაწვდომია, ვალდებულებას არაჩენს. რას გთხოვს ასოცირების ხელშეკრულება და სადგად ის ზღვარი ასოცირების ხელშეკრულების შესაბამისად ვალდებულების შემოტანაში კანონის ფორმით და რა შეიძლება იყოს გადამეტებული თქვენი შეფასებით? მოკლედ, ჩვენი ამოსავალიც, რა თქმა უნდა, რომელიც ორგანიზაციის, რომელიც წლებია შრომის უფლებაზე მუშაობს და პრინციპში ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვიცით ყველა ის პრობლემა, რაც სხვადასხვა სექტორში, განსაკუთრებით ორ ძირითად სექტორში არის, მომსახურების სფერო და მეორეს მხრივ მძიმე მრეწველობა, აქ არსებულ დასაქმების ადგილებზე, ასე ვთქვათ, რა პრობლემები არსებობს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს გარკვეული ტიპის ინფორმაცია და ეს არაერთი კვლევით არის დადასტურებული. ჩვენი ამოსავალი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და მის შეფასებისას არ არის მხოლოდ ასოცირებით ნაკისრევი ვალდებულებების შესრულების საკითხი. მეორეს მხრივ ეს არის თვითონ საჭიროება იმისათვის, რომ შრომის კოდექსმა და შრომის ინსპექტირების მექანიზმმა დაიცვას და შეძლოს უფრო სწორად დასაქმებულების უფლებების დაცვა. აი ეს ნაწილი რაც ამ გამოწვევებს პასუხობს და ის ნაწილი რაც თქვენი განცხადებებში ყოფნისებული და გამოხმაურება მოყვა. ხო, აი ძალიან შრომის კოდექსია, ანუ როდესაც სამუშაო ადგილზე არაღირსეულ პირობებზე საუბრობთ, შრომის კოდექსია პრობლემა. არამხოლოდ, არამხოლოდ, თუმცა არის რაც მათ შორის არის ერთის მხრივ საკანონმდებლო მექანიზმის არარსებობა ხშირ შემთხვევაში არის პრობლემა და მეორეს მხრივ აღსრულებითი მექანიზმების არარსებობა და გულისხმობ ამ შემთხვევაში ინსპექტირების მექანიზმს, რომელიც შეიძლება იყოს მაკონტროლებელი ორგანო და თქვენი წინა გამოსვლელი საუბრობდა სასამართლოს მხრიდან ფუნქციების შეთავსებაზე, რასაც რა თქმა უნდა ვერ დავეთანხმებით, რამდენადაც აქ ძალიან მარტივად არის საქმე, ხო, ეს არის ხელისუფლების დანაწილების პრინციპიდან გამომდინარე, რომ სასამართლო საკუთარ ფუნქციების ფარგლებში რჩება და ისევე როგორც სხვა ბევრი ინსპექცია, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, შრომის ინსპექციაც იქნება ერთ-ერთი მაკონტროლებელი ორგანო. ინსპექციასთან დაკავშირებით, ანუ აი ჩვენ იმიტომ იყო ნახსენები, ალბათ თუ სრულად მოусმენთ, რომ ბუნდოვანება ჩნდება, ბუნდოვანი არის ბევრი ნორმა და შესაძლოა სასამართლოს ფუნქცია ამ კონტექსტში იყოს ნათქვამი, რომ მოხდეს მე განსჯა იმის, რამდენად იყო არგუმენტირებული, თქვათ, შრომის ინსპექტორის შენიშვნა იქნება ეს თუ შემდეგ ამას მოყოლილი, თქვათ, საჯარიმო ფორმა ან ასე შემდეგ.
ნათლად ადგენს დღეს არსებული შემოთავაზებული ვარიანტი ყველა იმ ნორმას, ყველა სხვადასხვა თქვათ საქმიანობისათვის ერთიანად შეიძლება ზოგადად ამ თეორიულად შეგვიძლია რომ მედიაში, მაღაზიაში თუ სხვა ნებისმიერ სამსახურში ყველას ერთი და იგივე ნორმების მიხედვით თქვათ შეუფასდეს შრომითი პირობები? მოკლედ ამ მიმართულებით საუბარია რაზე ხო ერთის მხრივში რომ ის უსაფრთხოები შემოწმებაზე რომელიც უკვე ამოქმედებულია ინსპექცია ამ ნაწილში და ეს მანდატი გააჩნია მეორეს პრო შრომითი პირობების კონტროლი. რა იგულისხმება ხო შრომით პირობებში? შრომითი პირობებში არაფერი არ იგულისხმება იმაზე მეტი, ვიდრე დამსაქმებელს არ აქვს შრომის კოდექსით ნაკისრი. და შესაძლოა ზოგიერთ დამსაქმებელს. კი ბატონო, დღევანდელი შრომის კოდექსის პირობებში. ეს იქნება სამუშაო დროის საკითხები, დისკრიმინაციის აკრძალვა მაგალითად, შვებულების საკითხი, დეკრეტული შვებულების მიცემის ვალდებულება და ასე შემდეგ, რომელსაც შრომის კოდექსი უდგენს დამსაქმებელს. შრომის კოდექსი არის მინიმალური სტანდარტი და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ შრომის კოდექსი არის დასაქმებულთა უფლებების დაცვისთვის. და რატო, ხო? იმიტომ, რომ შრომითი ურთიერთობა არ არის თანასწორი ურთიერთობა. აქ ყოველთვის ყოფს სუბორდინირებული მხარე, ანუ ერთი არის ძლიერი მხარე და მეორე სუსტი. სწორედ იმისთვის, რომ დომინანტმა მხარემ არ გამოიყენოს რაიმე ბოროტად, ხო? მაგალითად, არ მისცა შვებულება, არ მისცა ხელფასი, რაც ხშირია, ძალიან ხშირია პრაქტიკაში და ჩვენ ყავს ესეთი ბენეფიციარებიც, რომლებიც ითხოვენ მაგალითად სასამართლოს ძალით შვებულების მიღება, ანუ იგივე ხელფასის ანაზღაურებას ან ასე შემდეგ, ხო? სწორედ ამის კონტროლზეა საუბარი. ამის კონტროლზეა საუბარი. ხო, ეს პროგრამა როგორც ამინდა რომ ყველა ნაწილზე მოასრო და მათ შორის თქვენც მოგეცეთ საშუალება რომ გარდა განცხადებისა სატელევიზიო განმარტებაც გააკეთოთ იმ ნორმებზე რომელიც განცხადებაში იყო აღწერილი. აი ჩვენ წაღამს საუბრობდით რომ შრომის განახლებული ვერსიით რომელზეც მსჯელობა უნდა დაიწყოს პარლამენტში 40 საათიანი სამუშაოს შესრულებისას პლუს 8 საათი შეიძლება იყოს ეგანაკვეთური. შემდეგ უკვე დამსაქმებელს აღარ ექნება შესაძლებლობა რომ აიყვანოს კადრი, ანუ მე როგორც დასასაქმებელი შემეძლება თუ არა რომ სხვა სამსახურის ვიშოვო, თუ კი მაქვს ერთი სამსახური, რომელიც ჩავთვალოთ რომ 48 საათიან სამუშაო განრიგს მოითხოვს. მე მაქვს სურვილი იმის რომ დამატებით თქვათ მქონდეს სამუშაო და შესაბამისად დანაზღაურება. აი ამ შემთხვევაში რას ამბობს ეს კანონი თქვენი ვერსია მაინტერესებს? კი ბატონო, გიპასუხებ ჩვენ განცხადებას გავაკეთეთ მაგასთან. აი ამიტომ მინდა რომ ეს გავახმოვანო სინამდვილეში შრომის კოდექსი, რომელიც არის დასაქმებულის უფლებების დამცველი, წარმოჩინდა ის რომ თითქოს ის არის სწორედ დასაქმებულის უფლებების დამცველი. მე მექნება თუ არ შეძლებობა რომ დაგასაუბროთ. ჩვენ ეს შემოთავაზებული ვერსია ჩვენ გავაკეთეთ კიდეც განმარტება, სხუდავს ზეგანაკვეთურის სამუშაოს შემდგომ კიდევ შეთავსებით დასაქმებას მხოლოდ ისეთი ტიპის სამუშაოებზე, რომელიც შეიძლება იყოს თავისი არსით რისკის შემცველი. ბევრ ქვეყანაში მაგალითად ეს შეიძლება იყოს ექიმები, აი ძალიან ცნობილ მაგალითს გაგახსენებთ, მაგალითად სასტრაფოს მძღოლი, რომელიც დაეჯახა ჭავჭავაძეს დასაქმებულებს, მათ შორის ფაქტობრივი გარემოების გამოკვლევის შემდგომ გამოვიდა. არა, ეს არის დაზუსტება მხოლოდ ეს უნდა დაზუსტოს თავრობის კომპეტენცია და თავრობის მიერ უნდა დაზუსტოს. ისევე როგორც ძალიან ბევრი საკითხი. ანუ ინტერპრეტირებას როცა ხო, ის რაც წავიკითხეთ, ის გადმოვეცით, ანუ ეს არის აქ ამ ჩანაწერის მიხედვით, ხო? ანუ ხო, ანუ მეგობრებით რომ ეს ეხება მხოლოდ გამოგზავნილი ვერსიით, რაც ჩვენ გვაქვს, ეხება მხოლოდ კონკრეტული რისკის შემცველი ტიპის სამუშაოს. დამატებითი ინფორმაცია დამასრულებინეთ, იმიტომ რომ ეს ეხება ასევე იმ ამოქმედდება მაშინ და ორ რამესთან არის დაკავშირებული. ერთის მხრივ თავრობა განსაზღვრავს კონკრეტული რისკის შემცველი სამუშაოებს და ეს რა თქმა უნდა ამაზე ცალკე საერთაშორისო კანონმდებლობა არსებობს და საერთაშორისო პრაქტიკაც. ვინ შეიძლება იყოს მაგალითად შეიძლება იყოს ექიმები, რომლებსაც შეიძლება გადაღლილობისგან არასწორად გაუკეთონ ოპერაცია. რისკი არსებობს, ხო, ამის. შეიძლება იყოს მექანიზმები, მძღოლები, ანუ თვითონ პროფესიიდან გამომდინარე, რომელიც იქნება რისკის შემცველი და იარსებობს ამ უფლების შეზღუდვის ინტერესი. და ეს ყოველთვის 48 საათიანი ზღვარი 48 საათს რაც შეხება ძალიან დიდი განსჯა და ესე ვთქვათ აურზაური მოყვა ამას გარედან 48 საათი და დღიური 8 საათიანი სამუშაო დღე არის პირველი მონაპოვარი, რაც კი მოიპოვეს დასაქმებულებმა და ეს არის ერთ საუკუნეზე მეტია, ხო? 8 საათიანი სამუშაო დღე არის თითქმის ყველა ქვეყანაში ნორმა, მათ შორის ჩვენც ჰქონდა კვირის სამუშაო დღე ნორმირებული 40 და 48 საათიანი, რის შემდგომ ეს არსებული ხო, ანუ მათასია გასასწორი. კი, ანუ არაფერი არ იცვლება მაგ კუთხით, გარდა იმისა, რომ ზეგანაკვეთურის სამუშაოს ზედა ზღვარი იქნება დადგენილი. ანუ ეს რას ნიშნავს, ხო? ეს არის დამატებით როგორც საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტი, ისევე ევროკავშირის დირექტივა ითვალისწინებს იმას, რომ 48 საათი არის ის
норма, самушао შესრულების, როდესაც ადამიანები შრომის უნარიანი, მის ჯანმრთელობას, ან ფსიქიკას, ან ფიზიკურ ჯანმრთელობას არ მიადგება საფრთხე, თუმცა შესაძლო არსებობდეს და მათ შორის არსებობს კიდე ვერსია კანონპროექტის, რომ გარკვეული ტიპის სამუშაოებზე იყოს კიდევ გამონაკლისები. ანუ მე რას გულისხმობ, რომ თავისთავად ბიზნესის მხრიდან ესეთი მკვეთრი დამოკიდებულება, რომ მოდი არ გვინდა საერთოდ ზეგანაკვეთური სამუშაოს ზედა ზღვარის დაწესება. კი, ანუ ჩვენი მხრიდანაც პოზიცია იყო ის, რომ კი ბატონო, რისკები რა თქმა უნდა უნდა იყოს შეფასებული, თუ კი არსებობს ესეთი რისკები, მაგრამ მაგალითად მომსახურების სფეროში დღეს არსებობს ნორმირებული 12 საათიანი სამუშაო დღეები. ანუ ვიცით, ყველა ხვდებით ამას ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? ეს არის არასწორი და ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა. თუ კი დასაქმებული ამასთან დაკავშირებით თანხმობას აცხადებს, თუ კი დასაქმებულისთვის მისაღები ამ ფორმით მუშაობა და ჩვენს რეალურად საუბრობთ, აი ჩვენი რეალურად გამოდი 8 საათიანი, ანუ როცა 10 საათი ვმუშაობთ, მე მგონი მე არ ვთვლი, რომ რაღაც შეიძლება რაღაც უნარები და შესაძლებლობები იკარგება, იმიტომ რომ 8 საათი მესმის, თვისაც სურვილი აქვს ამაზე შეთანხმებას აკეთებს, მაგრამ ეს კანონი უშვებს შესაძლებლობას, რომ ერთი სამსახურის მიღმა, თუ კი ჩემი სურვილი არის, კი ჩვენი განცხადება დამატებით სამსახური იყოს მოწევი, ანუ ეს არის ხო რისკი შემცველი პროფესიები შეიძლება იყოს შეზღუდვა, დანარჩენ შეზღუდვა. ოღონდ ეს არ არის ამ პროექტში, ეს დანარჩენ უნდა განსაზღვროს. არა, ეს არის ამ პროექტში, თუმცა გარდამავალდებულებში, რომელიც წაკითხვაც რატომღაც ყოველს დაავიწყდა, იქ წერია, რომ ეს კანონი არ ამოქმედდება მაშინვე, ეს ამოქმედდება მას შემდეგ, რაც განისაზღვრება მინიმალური ხელფასი ერთის მხრივ და მეორის მხრივ განისაზღვრება სწორედ ასეთი კატეგორიების მინიმალური ხელფასთან დაკავშირებით. ვისაუბრეთ ცოტა მოგვიანებით, როგორც კი რიას თქვა პირველადი მონაცემი შესაძლებლობა გვექნება, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან ცოტა დრო გვაქვს ბექა, ძალიან მოკლედ უნდა იკითხო და აუცილებლად შევწერო. თუმცა ის ნაწილი იყო საინტერესო, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირად ჩვეულებებს არაძლევენ და ანუ კუთვნილ ასე თქო დღევანდელი შრომის კოდექსი, რაც ასე თქო საჭიროა და განსაზღვრულია, იმას არაკეთებენ დასაქმებლები, მაგრამ ადამიანები ამისთვის წყდაობენ სასამართლოში და ვერ მოდიან სამსახურიდან. ანუ პრობლემა ის არის, რომ ვერ მოდიან სამსახურიდან, იმიტომ რომ სხვა სამსახური უბრალოდ არ არის. გეტყვით, ახლა მანდრა არის პრობლემა, სასამართლო არის სპასაშვილი. ეს დამატებით სამუშაოდ სხვა გააჩენს ეს პრობლემა. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი, ათასობით ადამიანი ყოველწლიურად კარგავს სამსახურს, თუმცა ყველა სასამართლოში არ მიდის. ანუ სასამართლოსადმი ხელმისაწვდომობა არის კიდევ დამატებითი ბარიერი, რომელიც შეიძლება ყველა დასაქმებულს არ ქონდეს. აი, მათ შორის და სასამართლოს ვერ იქნება ამ პრობლემიდან გამოსავალი, თქო მაგის თქმა მინდა, იმიტომ რომ სასამართლო ხანდახან ითვალისწინებს აუცილებლად მოიცავს, ესე ვთქვათ, ბაჟის გადახდის ვალდებულებას, ადვოკატის ხარჯები, არის ასევე დროის საკითხი, რომელიც შეიძლება ზოგიერთ ადამიანისთვის არც იყოს უფლების აღმდგენი სასამართლო. ამიტომ ჩვენ კი გვჭირდება, ხო, დამატებითი მექანიზმი იმისთვის, რომ ადამიანები ეს ვარიანტი და ასეთი განკაცრებული ვარიანტი იძლევა შესაძლებლობას, რომ ეს ყველაფერი იყოს გარანტირებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დეტალურ შეფასებას დამატებით გამოვაკანებთ ყველა საკითხთან დაკავშირებით, თუმცა სულისკვეთება, რომ შრომის კოდექსმა უნდა გაუმჯობესოს დასაქმებულების მდგომარეობა და რა გაუარესოს, ეს არის ძალიან ცხადი და ჩვენ ამას ვხედავთ და ჩვენ ძირითად ნაწილში ამ კანონპროექტს მხარს უჭერთ. თუ საჭირო ხდება გარკვეული ტიპის რეკომენდაციების გაცემა, რა თქმა უნდა ამაზეც არ ვართ წინააღმდეგები, რა თქმა უნდა ჩვენი ექსპერტიზიდან გამომდინარე და იმ ცოდნა გამომდინარე, რაც დაგვიგროვდა ამ სფეროში, ეს ერთი საკითხი. მეორეს მხრივ ფიქრობთ ამასთანავე შრომის ინსპექციის ნაწილში, რომ მათ შორის იმისთვისაც, რომ კეთილსინდისერმა ბიზნესმა შეძლოს ჯანსაღი კონკურენცია არაკეთილსინდისერ ბიზნესთან, რომელიც შეიძლება არ ღვევს ამ შრომის კოდექსს, გაუდეს კანონის მოქმედებიდან და შედგეს ისეთი ხელშეკრულება, რომელიც საერთოდ ვერ მოექცევა რაიმე ფორმით შემოწმების ქვეშ ან გაცდება შრომით ხელშეკრულების. ამ რეალობის წინაშე ფიქრობთ თუ არა, რომ შეიძლება დაუდგეთ, როდესაც ჩრდილში გადაინაცვლებს იგივე ურთიერთობა? ამ რისკებზე საუბრობენ, კი ბატონო, ბიზნესის წარმომადგენლები, მათ შორის საუბრობენ ამ რისკებზე, თუმცა ამ რისკების რეალურობა და რეალისტურობა არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, დასასაბუთებელი მათ შორის. ჩვენ ჩვენის მხრივ, კი, ან ჩვენ ჩვენის მხრივ ასაბუთებთ მის საჭიროებას იმ ცოდნიდან გამომდინარე, რაც გვაქვს, და მეორეს მხრივ მათაც ეკისრებათ, ხო, გარკვეული ტიპის არგუმენტების დასაბუთების ვალდებულება. შესაბამისად, კი ბატონო, ჩვენ შეიძლება ვხედავდეთ გარკვეული ტიპის რისკებს, თუმცა ამ რისკების შეფასება არის აუცილებელი. მაგაში გეთახმები. ამ შეფასების ნაცვლად, როგორც გამოხვნით, რა თქმა უნდა, ჩვენს განხილვის ინტერესებს შეიძლება შემდეგ რაც დარეგისტრირდება უკვე რა
რაღაც ტიპის კანონპროექტად. Ეს ველოდებით კიდევ განახლებულ ვერსიას. გეთახმოთ იმ ნაწილში მნიშვნელოვანია ღირსეული შრომა იყოს ღირსეულად დაფასებული და ამავე დროს იყოს შეფასებული ყველა ის ნორმა, რომელზეც მიმდინარეობს მსჯელობა და მე მგონი ამ შეძლებას რია ნამდვილად მოგცემს და ჩვენ თავის მხრივ გავაგრძელებთ თქვენთვის ეტაპობრივად განახლებული ინფორმაციის მოწოდებას ყველა იმ ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც შრომის კოდექს უკავშირდება. მადლობენს რომ იყავით ჩვენთან ერთად, რელა გუშინას ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტ მასპინძლობდით საქმე ენდილის ეთერში. ხა რაკვთან დაკავშირებით უნდა მესაუბრო, მაგრამ